ერთ-ერთი მათგანი სანდრო თაქთაკიშვილი იყო, რომელსაც დიდი ხნის წინ მისთვის თვალი მოეკრა ბათუმში და ერთი ნახვით შეყვარებოდა. ლიგამეს ამბავი საკუთარ სახლში შემთხვევით ყურმოკულის საუბრიდან გაიგო. ჩემი ძალიან ღელავდა, იმიტომ რომ ვთქვათ, ესეთი ბედი ქონდა, რომ ვთქვათ, ქმარს გაეყარათ რაღაც, ჩემზე ძალიან ღელავდა. ამიტომ ყოველთვის იყო ჩვენთან ის, რომ სიწესიერე, სიჭკვიანე, რაღაცა ეს პირველ ხაზზე იყო ესა. და მართლაც ერთი დღეა ბიცოლაჩემია მოსული და რაც ლაპარაკობენ, უსად მოახორა ბიცოლაჩემო, რომ იცი დალიო, ისაო, ისეთ ბიჭს მოსწონსო ლიკაო, ისეთ ბიჭს მოსწონსო და ისეთი ჭკვიანი არიო, ისეთი წესიერი არიო, ისეთი განათლებული არიო, სანდრო თაქთაკიშვილიო. და მე ჰოპ უცბად, ესე იგი ძო ვიფიქრე, აი ეს უნდა იყოს შემი ქმარი და სამ არ ვიცნობი, დავდიოდი ეკლესიაში, ვანთებდი სანთლებს, რომ ღმერთო, სანდრო უნდა იყო შემი ქმარი, ვიწერდი პიჯვარს, ვიწერდი ბებია. ჩემს ჰქონდა ესეთი ისა, რომ ვაშლი და ისე, რომ არ უნდა გამწყდარიყო ეს ვაშლი და მე ეს ვაშლი უნდა გესროლა ზურგიდან და იწერებოდა ასო. და მე ეს კი რაც არ უნდა ყოფილი, ყველაფერში ვხედავდი სს ბებიაში, სს. როგორც იქნა, ლიკა შეხვდა ადამიანს, რომელზეც დაუსწრებლად ალდეს ფიქრობდა. საერთო მეგობრის დაბადების დღეზე სანდრო თავდავიწყებით კითხულობდა ბარათაშვილის მერანს. ასეთი იყო პირველი ნაცნობობა და პირველი შთაბეჭდილება. მეორე შეხვედრაზე მან უკვე სიყვარულის ახსნაც გარისკა. მაშინ ჩვენ ტვისტები რაღაც შეიკიდა, ისეთ არც ეკვავდი კაცს თან ერთად, ნუ იმიტომ რომ ეს ხომ მეხერხებოდა. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ვერ იდებოდი, ისე მორცხვი ვიყავი და თქვა და ვერც ვერანი ვერ ბედავდი, თქვა ჩემთან მოსვლას და მოდი ვიცეკოთან, ვინ მეს აეხსნა სიყვარული, საერთოდ სანდრომდე არავინ, ვერანი ვერ მეკარნდა, რომ ვიყავი მამის კვლელი სახე მქონდა, ისეთი ისე მეჭირა თავი, რომ ვერ ხო და მეცეკვება მოკე დამბაჟე სანდრომდე ესე მომიახავდა, როგორ მახსოვს ესე პირდაპირ აი ყურთა მე შენ მიყვარ ხარ, ესე მითხა ისე და დენ მე ისე გავოგდი, რომ ვერც ვერაფერი ვერ უთხარი და ესე და ისე და ისეთი კურიოზული ისე უფსად მოვნება, იცი რა, მე ხვალ ლენინგრადში მივდივარ და მე ვფიქრე სულელი ხო არ არის სიყვარული, ან ხვალ მიდის ამ ხანაგებთან ერთად ლენინგრადში. Ну, расაკვირ ლენინგრადში წავიდა, მე გადმოვაწყე მთელი ეს ლენინგრადის წიგნები, ეს ეს კი ღირსშესანიშნავი ადგილები ვკითხულობ, რომ ჩამოვა, რომ ველაპარაკო რაღაცა და ჩამოდის და რაღაცას ვეუბნები, რომ აი ესა და არ ყოფილვარ. ჩვენ ვიყავით რესტორანში. სანდრო ფიქრობდა, რომ ლენინგრადში წასვლა სიტუაციას მეტ რომანტიზმს შესწევდა. სინამდვილეში კი სადმე გამგზავრება აზრადაც არ მოსულა. თუმცა ლიკას გულის მოგებას ამდენი ფორიაკი არ სჭირდებოდა. პირველი შეხვედრის შემდეგ ის ისედაც მოხიბლული დარჩა. 1969 წელს მათ ხელი მოაწერეს. სანდროს ოჯახის წევრებს ლიკა გათხოვებამდე იცნობდა. ნაჯეშდა ხარაძისა და ნანა დიმიტრიადის სახელი მუსიკალურ სამყაროში არავისთვის არ იყო უცხო. რეჟისორ ლეო თაქთაკიშვილსაც გეიტარის განიცნობდა. პირველ ხანებში მათთან მოუწია ცხოვრება, რადგან სანდროს უკვე დამთავრებული ჰქონდა ფიზიკის ფაკულტეტი და მოსკოვში ასპირანტურაში სწავლობდა. ლიკა ბიჭზე ოცნებობდა და დარწმუნებული იყო, რომ ეს ასეც იქნებოდა. ლევანი 1980 წელს გაჩნდა. უკვე დედა იყო და ეს სიახლე ბევრ მისთვის აქამდე უცნობ განცდას, ვალდებულებასა და სირთულეს უკავშირდებოდა. გარშემო ყველა ეხმარებოდა, მაგრამ მაინც გაუჭირდა დედობისა და მანამდე ჩვეული ცხოვრების წესის შეთავსება. ცი როგორი ვიყავი, რომ აი ცოტა ის ქონდა, იცი, აი რაღაც აი
გეჭვიანი ვიყავი, აი ისე ვიაი მარტო მე ჩემი მე რასაც ვიტყოდი, ხო? აი ისე უნდა ყოფილიყო სადღაც ეს ერთ წლამდე, ხო? რაღაც 10 თვემდე ვიყავი სუ სახში და სუ ბავშვთან, არსად არ გავდიოდი რა. და ერთხელაც მოგეთ მოსკოვში წავიდა, სანამ მეთქი უნდა დავისვენო, იცი? მე წავედი ჩემ ნათესავებთან ერთად ამხანაგებს ბაკურიანში, რაღაცა 8 დღით. და დედა ჩემს დაიღალა უკვე, ტყობა და წაიყვანეს ნანასთან, მოკლედ ბებიასთან. და მოკლედ აი ესე დაიწყო და იქ რომ მივდიოდი, გესის უკვე სხვა, გესის უკვე მე ჩემ იმა ვერიდებოდი, ხა თანაც ხვდებოდი რომ ბებია რაღაცა სიყვარული რაღაცა, ხა ისიც რომ აი თქვათ სან ჩვენ ერთად არ ცხოვრობდით, არა, ნუ ცხოვრობდით ერთად, მაგრამ ნუ უფრო მე დედაჩემთან ვიყავი, სანდრო დედამისთან, მე სანდრო მოდიოდა, მე ნუ ისე ვიყავით რა, რაღაც ისე გაუგებარი ის ქონდა რა, ცოტა ცალკე ბიმე მინდოდა რომ ცალკე ბინა ქონოდა რაღაცა ერთად, რომ აი ჩვენ გადაგვეწყვიტა თქვათ ყველაფერი ბავშვს რაც ეხება, მაგრამ ეს არ გამოდიოდა, იმიტომ რომ მე გადაღებები მქონდა, ის ვიდეოდა რაღაცა, ამიტომ ბავშვი ჭირდებოდა, იგი თქვათ 5 წლამდე რაღაც იგი მოვლა პატრონ და მე უკვე განათლება, რომელიც მე ხა თქვათ ისე განათლებას ვერ მიცენი, ის ლეო იყო, ლეო თქვათ ფაქტიურად სანდროს მამამ ასე ამეცადინებდა და ასე თქვათ ეს 8 წლი აქვს მას ძალიან დიდი. Да მივხვდი რომ ну როგორც ეს სანდრო არშვილი ერთადერთი და მზენთვარე და რაღაც ამოსდის და ну რაღაც აი ხო ის რომ დათმობ და ეს შვილიც ეს დავთმე, იმიტომ აი იმიტომ კი არ დაფერ რა აი თქო მე არ მინდოდა რაღაცა. აი მივხვდი რომ ისიც და ისიც რომ თქო იმათ უფრო მეტი შეუძლია თქო მისცა ვიდრე მე. ლიკას კონსერვატორიაში აკადემიური საღება მაინც მოუხდა. დასვენების ამ ერთმა წელმა საშუალება მისცა სწავლაც განეგრძო და გადაღებაც. უკვე 10-მდე როლი ჰქონდა ნათამაშები. 24 წლისამ კონსერვატორია დაამთავრა და 10 წლში აიყვანა ჯგუფი, რომელსაც აკომპანიმენტს ასწავლიდა. მარიტა ისევ მის საუკეთესო როლად რჩებოდა და უცხოეთში სწორედ ამ ფილმით იწვეთნენ. პარიზში, საბჭოთა კინოს დღეებზე საქართველოს დელეგაციის წევრებს შორის იყო. ხო და ამ მოგზაურობის დროს მე ფაქტიურად მქონდა არეული რეჟიმი ისეთი, რომ რაღაც ისეთ არ ვიკვებებოდი, საერთოდ არაფერს არ ჭამდი. მაშინ გამოწერილი მქონდა რაღაც დეპრესია მქონდა თუ რაღაც რაღაც ახსნებული თუ რაღაც რაღაც სავდი რაღაც დამაწყარებლებს თუ რაღაცებს. სავდი აბსოლუტურად, ესე იგი ვიყავი და ეს ყველაფერი მიქმნიდა უფრო ძაფრი აღქმა მქონდა ყველაფრის. ის ის იყო სუნის, ეს იყო თვითონ რაღაც მისი ლანდშაფტის რაღაც სახეების თუ რაღაც, აი ყველაფერი მქონდა, აი რაღაც ხმანაერი აღქმა მქონდა რა აბსოლუტურად. და დავდიოდი, გავიდოდი 2 საათზე, 3 საათზე ღამე დავდიოდი ქუჩაში. ქუჩაში დავდიოდი вот ეს მივდივარ და მართლაც ნუ აი მართლაც სხვა რო გქნობრო კარგად გამოიყურები და ხარ რაღაც აი რაღაც სხვა ტალღაზე რო ხარ, ხო იცი, აი რაღაცა ეს და ხედავ რომ მანქანა მოდის და ნუ აა მანქანები არ დადიო 3 საათი მანქანა მოდის და ესე ნელა ხედავ რომ კაცი დგა ზის წინ აი ვიღაც საჭესთან და წინ თეთრი შარფი. ესე იგი, პროფილში უცბად ხედავ რა, ესე გამოიხედა და მე ესე გავიხედა რა, ნუ და ხედავ ალანდელონი და ესე გავიხედა, იმას შეატყო რომ მეც უცბად ისე და ამ მოძრაობა დაიწყო რომ ნუ გადმოდის თუ რაღაც და მე მივტრიალდი ძალიან, ნუ შემეშინე ხო, ნუ შემეშინე და მივტრიალდი, აი ესე გავიარე დედა მეთქი როგორ როგორ აი როგორ ხა შემეშინდა რა მაინც, ნუ 3 საათი რას ფიქრობა, ვინ არის ეს ქალი 3 საათზე მარტო დადის. მოკეთა აი ესე მოხდა ესეთი ისტორია. რომ ცოცხლად ნახე ეს კაცი.
ფესტივალები და მოგზაურობა შორს იყო პრობლემებითა და განცდებით სავსე ყოველდღიურობისგან. იმ პერიოდს, როცა მისი შემოქმედება ყველაზე ნაყოფიერი უნდა ყოფილიყო, ბებიისა და დედის მძიმე ავადმყოფობა და ქვეყანაში არეულობა დაემთხვა. მაშინ ბევრმა ადამიანმა დაკარგა პროფესია და გაუჩნდა შეგრძნება, რომ აღარავის ჭირდებოდა. ლიკასაც 7 წლის მანძილზე კინოსკენ არ გაუხედავს. ძალიან ისეთი ცხოვრება მქონდა, ძნელი და ბევრი ისეთი არა ჯანსაღდა, მხიარული მასში არ ვიზდებოდი. ბევრი ტკივილები მქონდა ჩემი ახლობლების ამანტყოფობის გამო. Да фактически мне что-то имокмеда чем психикасе аман. Да, если деда чеми гардаицвала, ски шакари конда. Ски бебе чеми цоцхали иго, да деда чеми гардаицвала 59 წლის იყო, шакари конда და დაბრმავდა. დაბრმავდა, მოგეთ აერიეთ ყველაფერი გული რა, ასე ყველაფერი და მოგეთ ეს ხელში ჩამაგდა რა და ჩემი და ნუ აი ეს ჩემთვის იყო, მე არ მეგონა რომ მიუხედავად რომ მე ესე ვეწინ აღმდეგობოდ დეჯანს და ჩემი გამქონდა მაინც ხო? აი თითქოს გამომეცალა დიატაკი ხო, აი საყრდენი და გავხდი ისეთი უსუსური, თითქოს მე ყველაფერს ვაკეთებდი ისე როგორც დედა ჩემს უნდა და მაგრამ არა, აი მაგ თითქოს სტიმული აი ის წინააღმდეგობა და რაღაცა მე სტიმულს მაძლევ და რაღაცის გაკეთების გესმის? აი მე აბსოლუტურად გავხდი აი როგორც ახალშობილია აი ესეთი უსუსური ისა დამჭირდა ერთი 2 წელიწადი აი ამ სტრესისგან, აი ამ უბედურებისგან გამოსვლა. ლიკა დიდ დროს სახლში ატარებდა. სწორედ მაშინ დაინტერესდა მხატვრობით. თუმცა ეს საქმე ბავშვობიდან უყვარდა. ხშირად უყურებდა ბებიას, რომელიც ოჯახის წევრების პორტრეტებს ხატავდა ხოლმე. როცა ბიძაშვილმა ფუნჯები და საღებავი მოუტანა, არასერიოზულად შეხვდა მის წინადადებას და მხოლოდ დროის გაყვანის მიზნით შეუდგა ჩანახატების კეთებას. მაგრამ ნელ-ნელა ისე გაიტაცა ხატომ, რომ 60-მდე ნამუშევარი დაუგროვდა და ცოტა ხანში გამოფენისთვისაც მზად აღმოჩნდა. ამ პერიოდში სანდრომ სადოქტორო დისერტაცია დაიცვა და ფიზიკის ინსტიტუტში დაიწყო მუშაობა. ლექციების წასაკითხად იწვევდნენ იტალიასა და ამერიკაში. რაღაც პერიოდი ლიკასთან ერთად საზღვარგარეთაც ცხოვრობდა. სანდრო ყოველთვის მის გვერდით იყო, ყველა სიტუაციაში. ლიკა ქავჟარაძე 34 ფილმშია გადაღებული. მისი ბოლო როლი დედის სახე იყო გერმანულ სურათში. რაც შეეხება ქართულ კინოს, მისი მომავალი დღეს საკმაოდ ბუნდოვანია. ისევე როგორც იმ ადამიანების ბედი, რომელთა საქმიანობაც კინემატოგრაფს უკავშირდება. ძალიან გამიცდი, ნუ წინათ რაღაცა არ ვიყავი ახლა ისე და ეხლა თანდათანობით, ოღონდ განსაკუთრებით ჩვენ ფაქტიოდ 10 წელი დავკარგეთ ჩვენი ცხოვრების. 10 წელი, ეს 90 წლიდან რაღაცას ფაქტიურად დაგვეკარგა ჩვენი პროფესია და ყველაფერი, ხო? და ამიტომ აი ძალიან წყნარათავად ვფიქრობ, რომ არ იქნება, არ იქნება, იქნება, კაი. აი ესე ცხოვრობ. წყნარად, შვიდად და ძალიან კმაყოფილი ვარ.